Can I say something crazy? What? Will you marry me? ჩემი მეწყვილე არის ანრი გუჩმანიძე. ძალიან მეხარია მასთან რომ მოვარივარ. ჩემ ვარით Love is an open door. ძალიან ხალისიანი სიმღერა. ძნელი ძალიან არა, მაგრამ რაღაც სირთულეები არის. ძალიან ნიჭიერი ადამიანია, ძალიან ნიჭიერი გოგო, ულამაზესი. თანა ეს ყველაფერი სიამოვნებას გვრის და ძალიან სასიამოვნო პროცესი იმართება აქ რეპეტიციების პერიოდში. ნამდვილად დიდი პასუხის მგებლობაა და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ 100%-დან აი 200-ით გავართვა თავი. გაუმეორე. და რა თქმა უნდა, უზიარებთ ერთმანეთს შეგრძნებებს, გრძნობებს, ასე შემდეგ და რაღაცები, დარიგებები და ესენი ყველაფერი არის. ძალიან მინდა, რომ კარგად ვიმღეროთ და მოეწონა ჟიურის წევრს და ასევე მაყურებელს. საკმაოდ რთული სიმღერაა, მაგრამ ალისასთან ერთად მე მგონი კარგად ვარტნევთ თავს. აუ, ძალიან მაგარი გოგოა. და მაყურებელს ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება. Yeah.